ევროპარლამენტის ანგარიშთან დაკავშირებით მაქვს პირველი კითხვა, რომელსაც საგარეო კომიტეტმა უკვე დაუჭირა მხარი. იქ არის პრინციპში საუბარი იმაზე, რაც სხვა ანგარიშებში მოგვისმენია, თუმცა დამატება არის მედიასთან დაკავშირებით და სამდამოუკიდებელი მედიას საშუალების მიმართ ითხოვენ იგივე ნაბიჯებს, რაც ვნახეთ ბრიტანეთის მხრიდან. თქვენი შეფასება როგორია მორიგ ანგარიშთან დაკავშირებით, რა ისე იქნებიჩენის საკითხი? პირველი რაც შეეხება მორიგ ქართული ხალხის მიმართ მორიგ მტრულ ანგარიშ თუ რეზოლუციას, რომელიც მზადდება. ამაში ახალი არაფერი არ არის და კიდევ ერთხელ ადასტურებს ევროპარლამენტი, რომ დღითი დღე თავს იმკვიდრებს როგორც საბჭოთა კავშირის საკავშირო დეპუტატთა, სახალხო დეპუტატთა ყრილობის მემკვიდრე. თავს აჩენს როგორც მემკვიდრე საბჭოთა კავშირის სახალხო ყრილობისა. რაც გასაკვირი არ არის იმის გათვალისწინებით, რომ ხედავთ ისევ საბჭოთა მოქალაქეებს ევროპარლამენტის რიგებში, საბჭოთა ნომენკლატურის თუ ელიტის წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს ევროპარლამენტში არიან მოკალათებული გულისხმობ ბალტიის ქვეყნების და აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთი ქვეყნის წარმომადგენლებს. და როგორც მოსკოვის საკავშირო ყრილობა იღებდა მტრულ გადაწყვეტილებებს საქართველოსთან დაკავშირებით, ასევე ბრიუსელის საკავშირო პარლამენტი დღეს იღებს ამგვარ მტრულ გადაწყვეტილებებს საქართველოსთან დაკავშირებით. მეორე, ამ რეზოლუციის ანგარიშის ავტორი გახლავთ ქალბატონი იუკნევიჩიანი, რომელიც გამოირჩევა ფაშისტური განცხადებებით ქართული ხალხის მიმართ, რაც ნიშანდობლივია, რომ რამდენიმე დღეში ჩვენ გვექნება კიდევ ერთი აღნიშვნა ფაშიზმის დამარცხების, ფაშიზმზე გამარჯვების დღისა და სიმბოლურია, რომ 9 მაისამდე რამდენიმე დღით ადრე ადამიანი, რომელიც ქალბატონი იუკნევიჩიანი, რომელიც გამოირჩევა ფაშისტური განცხადებებით ქართული ხალხის მიმართ, არის ამ რეზოლუციის ავტორი. შეგახსენებთ, რომ მას ეკუთვნის განცხადებები, რომ ქართული ოცნება ეს არის ინფექცია, რაც არის ფაშისტური ნარატივი, სხვათა დემონიზებისა და მათი ღირსების შემლახველი, ანუ ღირსების წინააღმდეგ მიმართული ქცევისთვის და მან ასევე განაცხადა, რომ საქართველოში დამნაშავეები არიან ქართული ოცნების ამომრჩევლები, რითაც კოლექტიური პასუხისმგებლობა წარმოიდგინა, რაც სწორედ ფაშისტური მიდგომა არის. ასე რომ ესეც არ არის გასაკვირი. და რაც შეეხება უკვე უშუალო ჩანაწერებს და განსაკუთრებით რაც შეეხება მედიას და მედიის თავისუფლებას, გუშინაც ჩვენ ვიხილეთ ბრიტანეთის საელჩოს სტატია, რომელსაც რამდენიმე სხვა საელჩოს უერთდებოდა. ეს არის სწორედ ის ფარისეულობა, რომელსაც დღითი დღე ვაკვირდებით ბრიუსელიდან და ევროკავშირის ზოგიერთი დედაქალაქიდან, როდესაც ხედავთ ჩვენ, რომ თავისუფალი მედიის მკვლელები თავს წარმოაჩენენ როგორც თავისუფალი მედიის ჭირისუფლები. სინამდვილეში ისინი, ვინც საქართველოში კლავენ თავისუფალ მედიას, ისინი, რომლებმაც მედია აქციეს პროპაგანდის ინსტრუმენტად, დღეს წარმოაჩენენ თავს ისევ, თითქოს არიან მედიის დამცველები. და ამის მაგალითები არის ბევრი. მაგალითი არის, რომ ბრიტანეთის საელჩო წუხს თურმე მედიაზე და მედიის თავისუფლებაზე, საელჩო, რომელიც ცდილობდა, რომ პარტიული პროპაგანდის მანქანა დაეფინანსებინა, გულისხმობ მე ტაბულას, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი პარტიის კედლის გაზეთი. ევროკავშირი, რომელიც საქართველოში აფინანსებს ზოგიერთ ეგრეთ წოდებულ ონლაინ გამოცემას, სინამდვილეში კი ჩვეულებრივ პროპაგანდის იარაღს საქართველოს წინააღმდეგ და ქართული ხალხის ინტერესების წინააღმდეგ საუბრობენ მედიის თავისუფლებას და ასე რომ კიდე ერთხელ სწორედ ბრიუსელი და სწორედ უცხოური დაფინანსება არის, რომელიც კლავს საქართველოში თავისუფალ მედიას, აქცევს, იმორჩილებს მედიას საკუთარი პროპაგანდისთვის და ამით ძირს უთხრის მედიის თავისუფლებას საქართველოში. ასე რომ რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ მედიის მკვლელები თავს წარმოაჩენენ მედიის ჭირისუფლად, ეს არის ყველაზე დიდი ცინიზმი, რაც კი შეიძლება ადამიანმა იხილოს. ამ საკითხთან დაკავშირებით თქვით, რომ ნიანგ ისრემლებია, ხო, ესე შეაფასეთ. ეხლაც იგივე თქვი დაახლოებით. განცხადება, რომელიც ძირმა ბრიტანეთმა მოაქვეყნა და ზოგადად რუსთავი 2 პოზიტივი იმედი. ამ სამი არქის დასანქცირებაზე იყო საუბარი ევროპარლამენტარების მხრიდან, ისინი ამბობენ, რომ ეს არქები ისევ უნდა აიკრძალოს, როგორც Russia Today და Sputnik-ი აიკრძალა ევროკავშირში. გითხარით თუ შეიძლება თქვენ ზოგადად
რა შეგიძლიათ გითხრათ ამ მიმართულებით და ფიქრობთ თუ არა რომ ეს დასანქცირება მოხდება და გაგრძელდება არხების დასანქცირება? ხო, ამაზე ვსაუბრობთ ზუსტად, რომ ბრიუსელი უცხოური დაფინანსება დღეს იქცა თავისუფალი მედიის მკვლელად, რომელიც ცდილობს დახუროს, ჩაახშოს თავისუფალი სიტყვა და ყველაფერი დაუქვემდებაროს საკუთარ დიქტატს, ცენზურას და პროპაგანდას. და კიდევ ერთხელ მაგალითებს მოვიყვან, ყველა მედია ყოველი სხვადასხვა ონლაინ გამოცემა თვალსაჩინო შემდეგ, რომელიც ფინანსდება ევროკავშირიდან, ან საზღვარგარეთიდან, ყველა მათგანი ყველა კრიტერიუმით არის ჩვეულებრივი პროპაგანდის ინსტრუმენტი. შეხედეთ მათ სტატიებს, შეხედეთ მათ ინფორმაციას, შეხედეთ მათ ინტერვიუებს, მაგალითად, როდესაც ისინი იღებენ ინტერვიუებს სხვადასხვა ელჩისგან, ან უცხოელი აქტორისგან, არც ერთი კრიტიკული კითხვა უცხოელი ელჩის მიმართ, არც ერთი ან თქვენ ამას პრობლემად მიიჩნევთ? თქვენ მიიჩნევთ თუ არა ამას პრობლემად? მაშინ რა გინდა? ანუ არც ერთი კრიტიკული კითხვა ელჩებს, ვინაიდან თვითონ აფინანსებენ და რა თქმა უნდა კრიტიკულ კითხვებსაც შემდეგ არიღებენ. არც ერთი კრიტიკული სტატია ბრიუსელის დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, როდესაც ცდილობდნენ ისინი რომ ეკონომიკურ ომში ჩავეთრიეთ რუსეთთან, არც ერთი ქართველების ხედან რედაქციაში და აკეთებინებენ ანტიქართულ საქმეს. თუმცა ეს საქმე რო არ გამოსდით და საბოლოო ჯამში რომ ამისი მხილებაც მოხდა, მათ შორის გამჭვირვალობის კანონის შედეგიც არის რომ როგორც ჩანს შეეშვნენ ასე ვთქვათ ამ ფარულ ქმედებებს, ან უბრალოდ ხედავენ რომ არაეფექტურია და ვნახეთ რომ ახლახან პოლონეთის აგრარულ საქმეთა სამინისტრო პირდაპირ საკუთარი PR დეპარტამენტის არხი გაგვიხსნა და პირდაპირ პოლონეთის მთავრობის პროპაგანდის იარაღი დღეს არის ქართულ სივრცეში, რომელსაც ცდილობენ ახლა დაამკვიდრონ როგორც მედია, მაგრამ არ გითხრათ ქართულ ხალხს რა თქმა უნდა ასე ნაცარს თვალში ვერ შეაყრის პოლონეთის მთავრობა, ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდის ინსტრუმენტი, ახალი ის რო გამოჩნდა ახლა ონლაინ სივრცეში, პოლონეთის მთავრობაზე მომუშავე რამდენიმე ქართველი, რომელიც ცდილობს პირველივე რაც გააკეთეს თავზეესხელ ქართულ ეკლესიას და ეს არის პოლონეთის მთავრობის პოლიტიკა როგორც ჩანს, პირველი რაც გააკეთეს თავზეესხნენ ქართულ პოლიტიკურ დისკუსიას სხვადასხვა თემაზე დეზინფორმაციით, ასე რომ ჩვენ პირდაპირ გვაქვს კიდევ ერთი მაგალითი, როგორც ცდილობს უცხო ქვეყნის ხელისუფლება საკუთარი პროპაგანდის გავრცელებას. ავტორიტარიზმი ჩამოყალიბდა საქართველოში და შესაძლებელი არის უვიზოს გადახება, მათ შორის უვიზოს გადახება შეიძლება მოხდეს. პასუხისმგებლობას გრძნობთ თუ არა ქართული ოცნება იმის გამო, რაც ხალხმა შეიძლება დაკარგოს უვიზოს მიმართულებით. კიდევ ერთხელ, რაც შეეხება ევროპარლამენტს, მიხეილ სააკაშვილის ფან-კლუბი უნდა გველაპარაკება ჩვენ რაიმე ღირებულებაზე, რაიმე წესზე, რაიმე კანონზე. ესენი არიან მიხეილ სააკაშვილის ფან-კლუბი, ამით ყველაფერი ნათქვამია, როდესაც ხარ დიქტატორის, წამებელის კორუმპირებული ადამიანის ფან-კლუბის წევრი, ის ეს უკვე არის განაჩენი მათთვის, ვინც ამ ნაწილში კიდევ ერთხელ გასაგებია რომ მიხეილ სააკაშვილის ფან-კლუბი დაემუქრება ქართულ ხალხს სხვადასხვა ინსტრუმენტებით, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ როგორც სხვა დროს ცდილობენ რომ დაგვაზიანონ, ამას ვერ მიიღებენ საბოლოო ჯამში და რაც მთავარ რამეს ვერ მიიღებენ, რომ ქართულმა ხალხმა იმოქმედოს მათი პოლიტიკური დღის წესრიგით, რომელიც მხოლოდ ერთი რამე აინტერესებთ. არაფერი სხვა ქართულ ხალხთან დაკავშირებით არ აინტერესებთ. არც ქართული ჟურნალისტიკა აინტერესებთ, არც ქართველების კარგად ყოფნა არაფერი არ აინტერესებთ. ერთადერთი რაც იუკნევიჩიანეს და მსგავს აკვიატებული აზრის მქონე ადამიანებს აინტერესებს, არის ის რომ საქართველოს გამოიყენონ იარაღად რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ ვართ ჩვეულებრივი დანახული როგორც ჩვეულებრივი იარაღი რუსეთის წინააღმდეგ. სხვა დანიშნულებას ისინი ჩვენ ხალხში ვერ ხედავენ, ჩვენ უნდა ვიყოთ გამოყენებული მათი მხრიდან, მათი გეგმით იარაღად რუსეთის წინააღმდეგ. ბატონ შალვა, გაირკვა რომ ხდება დიპლომატებს და თავადაც არ მალავენ რომ ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით და ბრძოლის გეგმებზე უნდა ვესაუბროთ. თქვენ შეფასება გვაინტერესებს, რატომ შეიძლება იბარებდნენ ანგარიშს ოპოზიციისგან დიპლომატები და პარალელურად რასაც უხურებთ ალიანსში მიმდინარე პროცესებს, რა საქმეობთ ამ ყველაფერს? ავიც ღმერთმა ხელი მოუმართოთ იმ დიპლომატებს, რომლებსაც კიდე იმედი დარჩათ, რომ ანტიქართული ძალებისგან რაიმე შეიძლება გამოაცონ. კიდევ ერთხელ, ყველა გეგმა, რომელიც ჰქონდა სხვადასხვა საელჩოს დაგეგმილი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, ყველა გეგმა ჩაიშალა მარტივი რამის გამო, რომ ისინი უყურებენ, ისინი უდგებიან გვერდში მათ, ვინც ერთგულებას უცხადებს
მათ უცხოელებს და არა ქართველებს და ეხლა ამას არ იქნება არანაირი შედეგი. რაც შეეხება კონკრეტულად ლელოსთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ რადიკალური პარტია, რომელიც მათ უარი თქვა დემოკრატიულ მანდატზე და შესაბამისად არის ანტიდემოკრატიული ძალა, ანტიკონსტიტუციური ძალა, რომელიც ჩვენ იცით, რომ მიმართული გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოსთვის და ველით განხილვებს, ძალა, რომელიც ცდილობდა, რომ საქართველოს ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარი ამოიღო და ჯიბეში ჩაედო მამუკა ხაზარაძეს თაღლითური სარჩელებით და დამარცხდნენ საქართველოში და საზღვარგარეთ. აი ეს ძალა, როცა არის მხარდაჭერილი სხვადასხვა უცხოური ჯგუფების მიერ, აჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ საბოლოო ჯამში ყველაფერს აიხადა ფარდა. ღირებულებებზე საუბარი არის აბსოლუტური ფარსი ზოგიერთი ევროპელის მხრიდან, ვინაიდან ისინი ჩაფლული არიან თაღლითებთან, ანტიქართული განწყობების მქონე ძალებთან თანამშრომლობაში. უკრაინის შორის არსებულ ურთიერთობებს უნდა გითხრათ, როგორც ვიცით, გუშინ გაიმართა შეხვედრა ორი ქვეყნის ლიდერს შორის უკრაინის მხარის ინიციატივით, კონკრეტულად ვოლოდიმირ ზელენსკის. მომისმინეთ პრემიერ-მინისტრის განმარტებას, რომ საქართველოს თავისუფლება მზადების, რომ ევროპის ჩარჩოს დაუბრუნდეს ორი ქვეყნის ურთიერთობა, თუმცა არსებობს პრობლემები. აი ამ ჩარჩოზე რომ ვისაუბრებთ, როგორ მივედით ამ პრობლემებზე და ახლა რას ელოდებით მათ შორის უკრაინის ხელისუფლების მხრიდან? ვფიქრობ, რომ ეს ინიციატივა, რომელიც გამოიჩინა პრეზიდენტმა ზელენსკიმ, რომ გასაუბრებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, აჩვენებს ერთ რამეს, რომ ნებისმიერი პოლიტიკა, რომელიც თავშივე არის უსამართლო, განწირულია მარცხისთვის. შეგახსენებთ, რომ თავად პრეზიდენტ ზელენსკიმ უკრაინის სანქციებულთა სიაში ყავს შეყვანილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე და მოუწია მისვლა ირაკლი კობახიძესთან და მასთან საუბარი. ასე რომ ფიქრობ, რომ ეს თავად მეტყველებს იმაზე, თუ რამდენად მცდარი იყო უკრაინის ხელისუფლების პოლიტიკა ქართული ხალხის მიმართ და იმედს ვიჩენს მე პირადად, რომ იმედია, რომ ეს არის ნიშანი გადააზრებისა, რომ ქართული ხალხის წინააღმდეგ მოქმედება შედეგი არ გამოაქვს და ფსონის დადება იმ ძალებზე, რომელიც ქართული ხალხის ღალატით არიან ნაკვები, კარგ შედეგს არ მოუტანს. კიდევ ერთხელ მისი ინიციატივა იყო, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და არა მხოლოდ უკრაინასთან მიმართებით, რომ ყველა იმ ქვეყანასთან თუ ხელისუფლებასთან მიმართებით, რომელიც საქართველოს მოსახლეობის მიმართ სხვადასხვა სახის უსამართლო პოლიტიკით არის დაკავებული, რომ ჩვენ ვრჩებით სამხრივი მეგობრობის ფორმატში, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ამ ურთიერთობებში ვართ მართლები, ვინც არასწორი ნაბიჯი გადადგა საქართველოსთან დაკავშირებით, ყველა საბოლოო ჯამში იმედია, რომ გააცნობიერებს საკუთარი ნაბიჯის სიმცდარეს და ჩვენ მზად ვართ ყოველთვის, რომ რა თქმა უნდა გადავიაზროთ ყველა ეს ურთიერთობები. მოდი ამ თემაში. აი თქვენ ეს ისაუბრეთ რა ლელოწდება სხვა დიპლომატებს, ახლა ბადრი ჯაფარიძე ბრიტანეთის საელჩოში რას ემსახურება ახლა შეუპატრები მათი მხრიდან? მოგეთ, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც რაიმე უნდა პოლიტიკაში გააკეთოს, ყველას ურჩევ, რომ შეეშვან ერთი საელჩოდან მეორეში სიარულს და გარე ძალების იმედად აქ ყოფნას. საქართველოს ისტორიაში არც ერთ ადამიანის ბედი არ წასულა კარგად, ვინც ცდილობდა გარე ძალებით ხელისუფლების მოპოვებას და შენარჩუნებას. ისტორია მეორდება ყოველთვის და ყოველთვის არიან ძალები, რომელიც ცდილობენ საკუთარი გავლენის დამყარებას საქართველოში, აქვს სხვადასხვა მტრული თუ არასწორი მიზნები საქართველოსთან დაკავშირებით, ყველა ვინც ჩადგება უცხო ქვეყნის სამსახურში, საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ საბოლოო ჯამში დამარცხდება საკუთარ ხალხთან და როგორც მარცხდებოდნენ აქამდე სხვადასხვა უცხო ქვეყნების და მათი ელჩების თუ პოლიტიკოსების იმედად, ისე დამარცხდებიან. ასევე ვეტყვი უცხო ელჩებს, რომ რომელსაც გონიათ, რომ
არიან სხვადასხვა დიდი ქვეყნის წარმომადგენელი, ეს მათ აძლევს რაიმე უფლება სხვა ხალხის და სხვა ერების ცხოვრებაში ჩაერიონ. შეიძლება ბრიტანეთის ელჩი ფიქრობს, რომ ატომური ბომბი, რომელიც აქვს ბრიტანეთს, მას აძლევს უფლებას სხვა ქვეყნებს შეხედოს როგორც მეორე ხარისხოვანს და თავს მოახუიოს საკუთარი დღის წესრიგი, მაგრამ აქაც გადახედონ გინდა საკუთარ ისტორიას და გინდა საქართველოს ისტორიას, ბევრი გვინახავს ასე ცხვირაწეული საქართველოსთან მოლაპარაკე ხალხი, მაგრამ საბოლოო ჯამში საქართველოს დარჩა და სხვა ვინც დიდი გონორით ცდილობდა საქართველოს დამორჩილებას, ხედავთ ხოლმე რომ სხვადასხვა ბედს იზიარებენ. ასე რომ კიდევ ერთხელ მე ყველა ელჩს მოუწოდებ, რომ გაიაზრონ აქ იმისთვის არ არიან, რომ საქართველოში ხელი აფათურონ ქართული ხალხის ცხოვრებაში. კარგი, არაფერი არ მოუტანია სხვისი ხელების ფათურს ქართული ხალხის ცხოვრებაში და ასევე ამიტომ ყველა უნდა შესაბამისად შეეშვას ამგვარ ქცევას. ოპოზიციის ალიანსის კითხავთ, რომ კარდაკარის პრინციპით დადიოდნენ როგორც იცით, გასვლით შეხვედრები ჰქონდათ რეგიონებში, თუმცა მხოლოდ 3 შეხვედრა ჩაატარეს სამივე დახმარებულ ფორმატში და ახლა საერთოდ შეწყვეტეს ეს შეხვედრები და არც სრული შემადგენლობით არ იყვნენ წარმოადგენლები. რას ემსახურებოდა ეს მათი მხრიდან შეწყვეტილი შეხვედრები? ხო, დაანონს ეს კარდაკარი და ბოლოს გამოვიდა სკამ და სკამი. ნახეთ რომ მცირე ოთახებში იკრიბებოდნენ საკუთარი პარტიის წევრებთან და ერთმანეთს საბოლოო ჯამში იყო პროცესი, სადაც ისინი უბრალოდ ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ. აი ეს არის ყველა ელჩმა, ვინც ფიქრობს რომ აი ამ ძალებით შეძლებს საქართველოში დემოკრატიის გვერდისავლით ხელისუფლების შეცვლას, უნდა გააცნობიეროს ვისთან აქვს საქმე და ყველა პარტიამ უნდა გააცნობიეროს ასევე, რომელიც აი ამ სკამ და სკამით არიან დაკავებული, რომ მანამ სანამ ისინი იქნებიან უცხო ქვეყნების დღის წესრიგზე აწყობილი და სხვების მაამებლობით დაკავებული, მათ საქართველოში არანაირი წარმატების იმედი არ მოქმედებს. ეროვნული მობილიზაცია და შეიძლება ხალხ ამაზე რა გავაგრძელოს შეიძლება მეგობრებო, სამი აზრის მეჩქარება მომატი. მათი ეროვნული მობილიზაცია შედგა თუ არ შედგა? ღმერთმა დაიფაროს ეს ქვეყანა, რომ მოღალატეების რაიმე მობილიზაცია ხდებოდეს საქართველოში. ეს არის ხალხი კიდევ ერთხელ, რომელიც ღალატობს საქართველოს ინტერესს, რომელიც ღალატობს საქართველოს ეროვნულ ინტერესს და მიდის ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, შეუძლებელია ამ ქვეყანაში, იმ ქვეყანაში, რომელმაც ცოტა ხნის წინ ასეთი მობილიზებით გააცილა პატრიარქი, რომ ჩვენ ვნახოთ მობილიზება ქვეყნის მოღალატეების გარშემო. ბატონო შანელაიენი ანცხადებას გაგისვამთ, შეიძლება მეუბნებს კითხავ პირველეს ყოვლისა ზელენსკისთან დაკავშირებით. უბრალოდ ვიდრე ჩემს კითხვას დაგისვამთ, თქვენ რამდენჯერმე და არა მხოლოდ თქვენ ხაზი გავუსვით იმას, რომ ეს იყო ზელენსკის ინიციატივა შეხვედრა. ანუ თქვენ არც გონდა ირაკლი კობახიძეს არანაირი სურვილი ზელენსკისთან შეხვედრის, თუ რას ემსახურება ეს ხაზგასმა გამოდნობით, რომ ეს ზელენსკის ინიციატივა იყო და ჩვენ საერთოდ არ ვიყავით ინიციატორი, რომ ზელენსკის დავლაპარაკებოდით. 4 წელია ჩვენ უკრაინის ხელისუფლების, 4 წელზე მეტია უკრაინის ხელისუფლებისგან სამწუხაროდ ხედავთ პოლიტიკას, რომელიც არა თუ ქართული ხალხის რაღაც წინააღმდეგ არის მიმართული, უკრაინის ხალხის ინტერესსაც არ ემსახურება. და 4 წელია შესაბამისად ხედავთ, რომ ეს ურთიერთობა სწორედ უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილებით არის იმ წერტილზე მისული, სადაც არის. ასე რომ ჩვენ ამ ურთიერთობაში ყოველთვის ხაზს უსვავდით, რომ საქართველოს და საქართველოს ხელისუფლება მხარს უჭერს უკრაინის ხალხს და უკრაინას. ჩვენ არ არსებობს რეზოლუცია, რომელსაც ჩვენ მხარი არ დაუჭირეთ. იმ პირობებში, როდესაც ჩვენ 10,000 უკრაინელი ტოლვილი მივიღეთ. 100 უკრაინელი ბავშვისთვის ერთადერთმა ქვეყანამ გავხსენით უკრაინულ ენოვანი კლასები სკოლებში და უკრაინულ ტოლვილების გავათანაბრეთ ქართულ დევნილებთან. ამის საპასუხოდ, როდესაც უკრაინის მთავრობა საქართველოს რიტორიკულად თუ სხვა მხრივ ასე ვთქვათ, თავს ესხმოდა, რა თქმა უნდა, ეს იყო გასაკვირი და მიუღებელი. ამიტომ თუ კი ვინმეს აქვს ნაბიჯი გადასადგმელი და გამოსასწორებელი ეს არის უკრაინის ხელისუფლება,
ნახოთ მე იმედი მაქვს, რომ ეს ინიციატივა პრეზიდენტ ზელენსკის მხრიდან არის შედეგი გადააზრებისა, რომ ის პოლიტიკა, რომელიც საქართველოს მიმართ იყო და ქართული ხალხის მიმართ იყო მცდარი პოლიტიკა. ნახოთ, ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენ ყველანაირად გვერდში უდგავართ უკრაინის ხალხს და იმედია, რომ უკრაინის ხელისუფლება უპირველეს ყოვლისა საკუთარი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე შეცვლის თავის დამოკიდებულებას. მეორე ფრონტს გვიხსნიდა და ახლა აღარ არის ეს საფრთხე, ახლა აღარ გვიხსნის უკრაინა მეორე ფრონტს, იმიტომ რომ მათ შორის თქვენც ბატონიშალო არაერთხელ გაგიკრიტიკებინათ პერსონალურად ზელენსკი, უმადურიც კი გიწოდებიათ აქ ამ ტრიბუნიდან ვთქვათ, რომ უღირსი პრეზიდენტი თუ ხელისუფლების თავარი პირი ყავს უკრაინა ხალხს და არა მხოლოდ ეს ყველაფერი თქვენ ჩემზე კარგად გემახსოვრებათ. გითხარით თუ შეიძლება ამ κρიტიკის შემდეგ და იმის მერე რომ უკრაინაზე ამბობთ რომ ომში გვითხრევდნენ, ეხლა აღარ გითხრევთ უკრაინა ომში? თქვენ რას დაარქმევთ ქცევას, როდესაც ქვეყანა, როდესაც ხელისუფლება, მაშინ როდესაც საქართველოს ხელისუფლება ათობით 1000 უკრაინულ ტოვებს იღებდა და როგორც საკუთარ მოქალაქეს დევნილს ისე ეპყრობოდა, როდესაც ასობით უკრაინელ ბავშვს სკოლაში უკრაინულ ენაზე კლასებს უხსნიდა, როდესაც ყველა რეზოლუციაში, ყველა საერთაშორისო ინსტრუმენტში გვერდში იდგა, ამის საპასუხოდ, როდესაც ხელისუფლება ასანქცირებს ამ ხელისუფლების პრემიერ-მინისტრს, ხელისუფლების წარმომადგენლებს, თქვენ ამას თუ უკრაინულ ხელისუფლებისთვის მადლიერება ქვია, მაშინ ჩვენ ტერმინებში ვერ თანხმდებით, იმიტომ ქართულად ამას ქვია მადლიერების არ გამოხატვა. ასე რომ ის როდესაც შენი ქვეყნის და ხალხის გვერდში მდგომ ხელისუფლებას ხელისუფლების წარმომადგენლებს შენ უწესებ სანქციებს, ეს არის ყველაფერი გარდა მადლიერების გამოხატვისა. რაც შეეხება სხვა ქცევებს, ჩვენ ახლა ხო არ არის ეს რაღაც საქართველოს წინა საუკუნეების ისტორია, რომელიც შეიძლება ვერ თანხმდებოდით. ყველა ჩვენ ვიყავით ამ ყველაფრის მომსწრე, ჩვენი თვალით ვნახეთ, ჩვენი ყურით მოვისმინეთ, როდესაც პრეზიდენტმა ზელენსკიმ პირდაპირ მოითხოვა, რომ საქართველოს ხელისუფლებას მებრძოლები დაეორგანიზებინა და გაეშვა უკრაინაში საომრად და ამით ღიად ჩართულიყო პირდაპირ როგორც მონმხარე რუსეთ-უკრაინის ომში. ამას ქართულად ქვია ომში ჩათრევა. არ ვიცი უკრაინულად რას ეძახიან. არა, საკვეც იმაში არის, რომ მე ამიტომ გამოვთქვი იმედი, რომ მისი ინიციატივა, რომ ასე დემონსტრაციულად მათ შორის შეხვედროდა ადამიანს, რომელიც თავად შეიყვანა სანქციებულთა სიაში, აჩვენებს, რომ იმედია აჩვენებს იმას, რომ მან გადაიაზრა მისი პოლიტიკის მცდარი მიმართულება და ეს თუ ასე არის, მე მხოლოდ მივესალმებ. გადააზრება ერთი და მეორე აი თუ მეორე რა მიზანი შეიძლება გქონოდა ზელენსკის ამ. რაოდენობით უნდა იყოს მიზნები? არა, მე მაინც ჩემთვის დამაკმაყოფილებელი ვქნა თუ კი მხოლოდ ეს არის. მე სამთქო მე იმედი მაქვს რომ ეს გადააზრება ხდება. საკუთარი ქმედებები და ქცევა და განცხადებები გამოაჩენს თითოეულ ხელისუფლებას. ჩვენ ის რაც განცხადებები რაც გვესმოდა, მათ შორის ის საფუძველი რომლითაც მოხდა ელჩის გაწვევა, რომელიც დღემდე არ არის სხვა შორის დაბრუნებული, მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირი თანხმობა მივეცეთ ახალ ელჩს, დანიშნულიც არის და დღემდე საქართველოში ეს არ იმყოფება, ამდენათაც ვიცი. ეს არის ის მოცემულობა, რამაც მიგვიყვანა ურთიერთობის იმ წერტილადებს, სადაც ვართ. ის რომ პრეზიდენტმა ზელენსკიმ გამოიჩინა ინიციატივა, რომ საჯარო დემონსტრაციულად ასევე შეხვედროდა ადამიანს, რომელიც თავად სანქციებულთა სიაში შეიყვანა, აჩვენებს, რომ ის საჯაროდ გადაიაზრა შესაძლოა მისი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. ნახოთ, კიდევ ერთხელ ჩვენ სულ ამას ვამბობდით, რომ უპირველეს ყოვლისა უკრაინის ხელისუფლება საკუთარი ქცევით და პოლიტიკით საქართველოსთან დაკავშირებით აზიანებს საკუთარი ქვეყნის და ხალხის ინტერესებს. უპირველეს ყოვლისა უკრაინელი ხალხის და უკრაინის ინტერესებში არის, რომ ამგვარი პოლიტიკა აღარ გაგრძელდეს უკრაინის ხელისუფლების მხრიდან. ნახოთ, ეს არ ვიცი ისინი შეიძლება იყოს, მაგრამ მე იმედი ეს არის.
არა, მე უბრალოდ მინდა იმაზე ის თქვა, რომ ეს ან პარადოქსია, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, ან არის გადააზრება და ნახოთ რა იქნება. საერთო ჯამში კიდევ ერთხელ ჩვენ ესეც ხო კიდევ ერთი მაგალითია, რატომ არის საქართველოს ხელისუფლება და ქართველი ხალხი ასე მყარად. იმიტომ ჩვენ გავართ სიმართლის გზაზე. როდესაც ხარ მართალი, არა მხოლოდ საკუთარ თავთან, არამედ სხვასთანაც ხარ მართალი და ამ შემთხვევაში უკრაინელ ხალხთან ვიყავით მართალი, ამიტომ ვიყავით ძალიან მყარად ჩვენს ნებისმიერ გადაწყვეტილებაში, ჩვენს ნებისმიერ განცხადებაში და ჩვენს ნებისმიერ შეფასებაში, რომელიც რჩება ზუსტად ისე, როგორც ჩვენ გქონდა. და გამოცდილებას გვაჩვენებს სწორედ ამას, რომ როდესაც ხარ მართალი და ხარ მყარად ამ შენ სიმართლეში, საბოლოო ჯამში ყოველას უწევს ამ სიმართლის აღიარებას და მე იმედი მაქვს, რომ მოხდება გადააზრება. რა მიზნები და რა სურვილები აქვს პრეზიდენტ ზელენსკის ამაზე თვითონ ისაუბრებს. მათ შორის დავასრულებ. ურთიერთობებში რამდენიმე სტრატეგიული მიმართულება განბლოკებია და რა იგულისხმება აქ თუ შეგიძლიათ ვთქვათ, რომ საქართველოსთან, სომხეთთან და სლოვაკეთთან რამდენიმე სტრატეგიული მიმართულება არის განბლოკილი. რა იგულისხმება აქ ზელენსკის ვერ გეტყვით ეს მას უნდა კითხოთ, კიდევ ერთხელ 4 წელია ჩვენ ვაკვირდებით თავდასხმებს საქართველოზე, ცილისწამებებს სააკაშვილთან დაკავშირებით გახსოვთ, მათ შორის პრეზიდენტი ზელენსკის მხრიდან თითქოს სააკაშვილს ვინმე კლავს ან ასე შემდეგ. აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ სააკაშვილი თავად უკრაინის დაზვერვის სამსახურმა შემოაგზავნა საქართველოში, ის რომ ზურაბ ადეიშვილი სულ ახლახან როგორც პრესაში ინფორმაცია იყო უკრაინის ინტერპოლის ხელმძღვანელთან დაინიშნა, ბევრი საკითხი, რომელიც ასე მთელი ქვეყანა ვიჯექით და გაკვირვებით შევყურებდით უკრაინის ხელისუფლების ქმედებებს საქართველოსთან დაკავშირებით და თუკი სტრატეგიულ თუ არის რა ტერმინი გამოიყენა, ასე თქვათ, განბლოკვას, ერთ-ერთი რაც განსაბლოკი იყო, ეს არის თავად უკრაინის ხელისუფლების დამოკიდებულება საქართველოს და ქართული ხალხის მიმართ და კიდე კარგი იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება. რა თქმა უნდა, ეს საკითხი დღის წესრიგში ყოველთვის დგას დღის წესრიგში, იმიტომ რომ საქართველოს აქვს მიმართული უკრაინისთვის, რომ გადმოგვეცეს კრიმინალები ზურაბ ადეიშვილი და გია ლორთქიფანიძე საქართველოსთვის. რაც შეეხება საუბრის შინაარს, ეს გახლავთ საკითხი, რომელზეც უნდა ისაუბრონ პრემიერ-მინისტრმა და პრეზიდენტმა ზელენსკიმ. პრემიერ-მინისტრის კომენტარები თქვენ მოისმენთ. განცხადებაზე, რომელიც მან ერევანში გააკეთა და თქვა, რომ სომხეთი უზრუნველყოფს უმოკლეს გზას კასპიის ზღვასა და ცენტრალური აზიისკენ. ეს სომხეთ ევროკავშირის სამიტზე განაცხადა, როგორ აფასებს ამ მიმართულებით სომხეთის შანსებს და აქ კითხავთ მეორე კითხვასაც, ოპოზიცია გაკრიტიკებთ იმის გამო, რომ სომხეთის ნაცვლად შესაძლებელი იყო საქართველოში ჩატარებულიყო ევროკავშირის საქართველოს სამიტი და ეს ევროპული გზის შეჩერებაზე მიანიშნებს. აი ფონ დერ ლაიენზეც რომ იპასუხოთ და ოპოზიციის კრიტიკას რას უპასუხოთ? თავისთავად სამხრეთ კავკასია არის მნიშვნელოვანი დამაკავშირებელი რგოლი ევროპისა და აზიის და სწორედ ამიტომ არის გაუგებარი ევროკავშირის პოლიტიკა, რომელიც საკუთარ ფეხში სოლას გავს, როდესაც ხედავთ მას დამოკიდებულებებს, მაგალითად საქართველოს მიმართ. ასე რომ მე ხა დიდ ღრმა აზრებს ვერ ამოვიკითხავ ევროპელ ზოგიერთი პოლიტიკოსის განცხადებაში იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად არეული არის ბრიუსელის პოლიტიკა გლობალურად, არა მხოლოდ საქართველოსთან დაკავშირებით. იცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არც კი ხვდება ევროკომისიის საგარეო წარმომადგენელ კალას და ევროკავშირმა თავისი როლი გლობალურ პოლიტიკაში ფაქტობრივად სრულად დაკარგა, დიდად ხედავთ, აღარ იკითხებიან დიდ საკითხებს, ასე ვთქვათ, გლობალურ საკითხებს და რეგიონულ საკითხებშიც მაინც და მაინც ხშირად არ ეთქმით ხოლმე სიტყვა. ასე რომ უპირველეს ყოვლისა ის რომ საქართველოსთან გქონდეს დიალოგი, ეს არის ევროკავშირის ინტერესში, მათ შორის, ვინაიდან საქართველოს გახლავთ და მთლიანად რეგიონი რგოლი, რომელიც აკავშირებს ევროკავშირს იმ რესურსებთან თუ მარშრუტებთან, რომელიც მნიშვნელოვანი არის ევროკავშირის ეკონომიკისთვის, რომელიც დღეს სტაგნაციას განიცდის. რაც შეეხება ოპოზიციის კრიტიკის აპასუხოთ, თბილისში შეიძლებოდა განხილულიყო ეს სამიტი ერევნის
დაცულად თუ არ შეეჩერებინა ევროპული კურსი ქართულ ოცნებას და რას პასუხობთ? არ ვიცი თუ ოპოზიციას რაიმე განსაკუთრებული მოთხოვნილებები აქვს ღონისძიებების ჩატარებასთან არ ჩატარებასთან დაკავშირებით თბილისში იმართება სხვადასხვა სახის ღონისძიებები და შეუძლიათ ამ ღონისძიებებს თვალი ადევნონ ხოლმე. ზოგადად ეს ოპოზიციის ჩვევა არის რომ რაღაც აჟიტირდებიან სხვადასხვა საკითხებზე მნიშვნელოვანი არის რომ სომხეთში ჩატარდა ეს შეხვედრა იცით რომ წყვილში სომხეთი და აზერბაიჯანი არის სადაც ჩატარდება მათ შორის აზერბაიჯანში 2028 წელს ჩატარდება მსგავსი შეკრება რაც კიდევ ერთხელ სწორედ ამ ერთობლივი გადაწყვეტილებით რომ ერევანი და ბაქო ყოფილიყო მასპინძელი კიდევ ერთხელ აჩვენებს განსაკუთრებულ სურვილს რომ რეგიონში მშვიდობა და სტაბილურობა ცნობილია, რა პერსპექტივა არსებობს იმის, რომ სამომავლოდ ფასებმა მასალას დაიგოს. მნიშვნელოვანი სამუშაო გაწია კომისიამ, მინდა ამას ხაზი გაუსვა და ზუსტად კომისიის დასკვნა დღეს არის ის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ზედაპირული საუბარი არ იყოს ფასებთან დაკავშირებით, რაც ყოველთვის იყო პროდუქტების ფასებთან დაკავშირებით, ამ დასკვნაში ყველა მათ შორის საკითხში, ასე ვთქვათ, გაურკვეველი ადამიანის ადვილად გაერკვევა რა როგორ ხდება ფასწარმოქმნა, რა რგოლებია შიგნით, სად არის გამოწვევები შეიძლება სამართლებრივი ჩარჩოს ხრივ, სად არის გამოწვევები მენეჯმენტის ხრივ და ასე შემდეგ და არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, რომელიც პარლამენტმა გასცა მათ შორის მთავრობისთვის და მათ შორის პარლამენტისთვისაც არის ზოგიერთი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ მოვუწევთ შესაძლებლობას, რომ მას შემდეგ რაც გავერკვიეთ იმ სტრუქტურაში, რომელიც დღეს მოქმედებს და რატომაც ხდება სხვადასხვა სახის ფასს ხედავთ, ასე ვთქვათ, დახლზე, ამის შემდეგ ისეთი ღონისძიებები მივიღოთ საკანონმდებლო ჩარჩოს თუ სხვა სახით, რომელიც შესაძლებლობას გახდის, რომ იყოს უფრო განჭრეტადი და უფრო ობიექტური ის ფასები, რომელიც არის. გარდა ამისა, მისასალმებელი არის თავად ბიზნესის ინიციატივა სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, რომ ის მათ შორის ერთ-ერთი მიგნება, რომელიც კომისიის იყო, რომ რეალურად დახლის ფასი და გასაყიდი ფასი ერთმანეთისგან განსხვავდება, ვინაიდან ეგრეთ წოდებული ფასდაკლებების პოლიტიკით რეალურად ყიდველები მომხმარებლები უფრო იაფად ყიდულობენ პროდუქტებს, ვიდრე ეს დახლის საწყისი ფასია ხოლმე, რომ ეს გარკვეულ სისტემაში მოექცეს იმ პროდუქტებთან დაკავშირებით, რომელიც ყოველდღიურ საჭიროებას წარმოადგენს. ამ თარიღში და ჩვენ გვახსოვს შარშანდელი მოვლენები, თქვენ დაასახელეთ ქართულ ოცნებას ხუბლად, მიზეზად ის რომ მოსაწვევი არ მიიღეთ, რომ მისულიყავით, ასე რომ ვთქვათ, ევროპის დღის აღსანიშნად, რომ ღონისძიებასაც აწყობს ევროკავშირის საბჭო. წელს რა მდგომარეობა მიიღეთ თუ არა უკან მოსაწვევი და აპირებს თუ არა ქართული ოცნება, რომ ევროპის დღის აღსანიშნად. რომ არა ფაშიზმის დამარცხება და რომ არა 300,000 ომში დაღუპული ქართველის წვლილი არანაირი ევროკავშირი და ევროპის დღე არ იარსებებდა. ეს არის მთავარი, რაც უნდა გაიაზროს ევროკავშირის თითოეულმა მოქალაქემ თუ დიპლომატმა. ჩვენ შარშან სამწუხაროდ 9 მაისს ვერ ვიხილეთ ევროკავშირის ვერც ერთი წარმომადგენელი 9 მაისის აღნიშვნის ღონისძიებაზე, სადაც ჩვენი ვეტერანები იყვნენ წარმოდგენილი და ვერც ერთი სიტყვა მათგან ვერ მოვისმინეთ ფაშიზმის და 9 მაისის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. ასე რომ კიდევ ერთხელ რომ არა ფაშიზმის დამარცხება, რომ არა ქართველების წვლილი, რომელიც იყო რომელიც მოსახლეობის თანაფარდობით პირველი ვართ იმ მსხვერპლისთვის, რომელიც გაიღო ქართულმა ხალხმა ამ ომში გამარჯვებაში, არანაირი ევროკავშირი, არანაირი ევროპის დღე, არანაირი ევროკავშირის ელჩი არ იარსებებდა. იქნებოდა ევროპა გეოგრაფიულად, მაგრამ როგორი იქნებოდა ის იდეოლოგიურად, ყველამ კარგად ვიცით ისტორიიდან, თუ რას გულისხმობდა ფაშიზმი, რას უკავშირდებოდა ის თითოეულ ერს ჩვენი ერის ჩათვლით. ანუ წელსაც არ აპირებთ მოსვლას, შეშავა, აი მოსაწვევის ნაწილზე რის თქმა შეგიძლია.
მე ეს ყოლისა 9 მაისს ვაპირებ თუ აღნიშნოთ 9 მაისი ფაშიზმზე გამარჯვების დღე. ეს არის ის დღე, რომელიც საქართველოს კანონმდებლობით და ჩვენი ისტორიით არის ჩვენი წარსულის ნაწილი, რომელიც რა თქმა უნდა აწყვაშიც უნდა გვახსოვდეს. რაც შეეხება სხვადასხვა საერთოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებას, ეს ორგანიზატორებს უნდა კითხოთ რასაკვირველია. ბოლო კითხვა თანაგრიალთან დაკავშირებით, დღეს ირაკლი კობახიძემ ისაუბრა ისევ ანაგრიალზე და გითხარით თუ შეიძლება ანუ ინვესტორი ჩინური კომპანია იქნება, აი ესე ანუ გითხრა რომ ინვესტორებთან დაკავშირებით მიმდინარეობს ახლა საუბრები და დეტალებს ჩინურ კომპანიაზე გითხარით თუ შეიძლება და რას აპირებთ ამ მიმართულებით ამდენი წელი არის სპორტი ვერ არის. დეტალებზე მე ვერ გეტყვით, არც არის ამ შემთხვევაში ჩემი კომპეტენციის ნაწილი ამაზე ვისაუბრო, პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის სამინისტრო, იცით რომ ამ საკითხებზე შეგიძლიათ ასე თქვა ამომწურავად პასუხობ ხოლმე როგორც პრემიერ-მინისტრი კომპანიას კიდევ ერთხელ იცით თქვენ როგორც მედის პროცესი, სად არის ასე ვთქვათ თვითონ პორტის აშენებასთან დაკავშირებით რა გადაწყვეტილებებიც არის მიღებული ჩვენ ხაზგასმასაც ვაკეთებთ სხვადასხვა წარმომავლობაზე კომპანიის ჩვენთვის მთავარი არის რომ ის პორტი რომელიც უნდა აშენდეს იქნება საქართველოს სახელმწიფოს ასე ვთქვათ უმრავლესი წილით საქართველოს სახელმწიფოს ექნება ასე ვთქვათ 51% ამ მთლიან პორტში, რაც გულისხმობს, ეს იქნება საქართველოს საკუთრება. რომელი ინვესტორი იქნება ამაში ჩართული, ვინ რა პროცესში იქნება ჩართული, ეს უკვე არის ტექნიკური საკითხი, რომელსაც მთავრობა წყვეტს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამერიკული ინვესტიცია ჩაიდება თუ ჩინური ანაგრიაში? არ აქვს მნიშვნელობა განსხვავებას ვხედავთ? ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის რომ ამ პორტს ეს პორტი აშენდეს, ამ პორტს კონდეს დატვირთვა, ამ პორტს მნიშვნელობა აქვს უპირველეს ყოვლისა ევროპისთვის და აზიისთვის, ვინაიდან ამ პორტის მთავარი დატვირთვა იქნება სწორედ ევროპისა და აზიის ერთმანეთთან დაკავშირება. იყო ტენდერი, ჩატარდა საჯარო ტენდერი, ვისაც აქვს ინტერესი, ქონდა ინტერესი, მიიღო მონაწილეობა, ვისაც არ ქონდა ინტერესი, არ მიიღო მონაწილეობა. მთავარი არის რომ საქართველოს იყოს ძლიერად და კარგად და განხორციელდეს ის პროექტები, რომელიც ჩვენს ქვეყანას მოუტანს სარგებას. მადლობა.